საღამოში ვიდობისა ყველას მოგესალმებით უდიდეს სიყვარულით. დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო თემა. ძალიან მიხარია, რომ პოსტზე ამდენი გამოხმაურება მოდით ყველამ რო დაინახოს, რომ ლაივში გავედით. გავაზიარებ. მოგიყვებით ვიზუალიზაციის ტექნიკაზე, მოგიყვებით სიყვარულის ჰორმონ ოქსიტოცინზე და წავიკითხავ თქვენ კომენტარებს. მოიცადეთ გავაზიაროთ. აბა კომენტარი რომ დაწეროთ თუ ხმა ისმის. ძალიან დიდი მადლობა, ბევრ სიყვარულს გიგზავნით. აი, შევედით. ეხავე გავაზიარებ და დავიწყოთ. მაგარია თუ ისმის. კიდევ ერთხელ მოგესალმებით დიდი სიყვარულით. დღევანდელი ჩვენი თემა არის საქართველოს გაბრწყინდება. მე მოგიყვებით მოკლე ისტორიას, რაც მე ვიცი საქართველოსზე. მოგიყვებით აი ძალიან აშკარა ფაქტებს. რეალურად მე რომ ეს მეთოდი მასტერ გასაღებით ჩემ თავზე გამოვცადე, საღამოშიდობისა, ძალიან ნერვიულობდი საქართველოსზე და ძალიან მიყვარს საქართველო, ძალიან მიყვარს ჩემი ქართველიერი და ჩემ წინა ვიდეოებში თქვენ ნახავთ, რომ მე ყველაფერს, რასაც ვაკეთებ, ვაკეთებ საქართველოსთვის. იცით რა არის? ერს გააჩნია ცნობიერება, როგორც სათითაო ინდივიდს გააჩნია ცნობიერება, ისე ერს გააჩნია თავის ცნობიერება. და ერის ცნობიერება არის ჩვენი სათითაო ინდივიდების ცნობიერების ჯამი. და ჩვენ თავს თუ ცუდი ხდება, ეს ჩვენი საერთო ცნობიერების ჯამია. და ერთი ადამიანი რთულია, რომ ერთმა ადამიანმა მოახდინოს დიდი ცვლილებები. და მან მე რომ ეს გავიფიქრე, ჩვენ უნდა ვაკეთოთ ის, რაც ყველაზე კარგად გამოგვდის და ეს ვაკეთოთ სიყვარულით. და მე მაქვს ამ ის საშუალება, რომ ძალიან ბევრ ხალხს დავეხმარო და რეალურად იცით რა არის? თუ ადამიანი სიყვარულში არ არის და თუ ადამიანი აგრესიაშია, ის ძალებს კარგავს. და ანუ ეს სიყვარული არის ანუ ძალიან მაგარი რაღაცა. ერთი წამით აი ეს გავთიშო. სიყვარული არის ძალიან მაგარი რაღაცა და რეალურად ჩვენ როდესაც უგზავნით სხვა სიყვარულს, ოქსიტოცინი გამოიყოფა ჩვენში, ჩვენ სხეულში. ეხლა რაც შეეხება დღევანდელ ჩვენ პოსტს საქართველოს გაბრწყინების შესახებ, ნახეთ როგორი რაღაცა. მეცნიერები მალე დაამტკიცებენ იმას, რომ რეალური სამყარო არის ჩვენი შინაგანი სამყარო, იქ სადაც ჩვენ ფიქრობთ. და ძალიან მაგარია, რომ ესე ცნობიერება უკვე ძალიან ბევრ ადამიანს აქვს და ამას აღიარებს. და ჩვენი შინაგანი სამყარო ქმნის ჩვენ გარეგან სამყაროს. ანუ გარეგანი სამყარო არის ანარეკლი.
და ვადიმ ზელანდი პირდაპირ იძახის, რომ ადამიანები უშვებენ ძალიან დიდ შეცდომას, ისინი კონცენტრირდებიან მათ გარესამყაროზე და ამით ქმნიან იგივეს მათ ცხოვრებაში. რეალურად იცით რა უნდა ვქნათ? ჩვენ უნდა მოვახდინოთ იმის ვიზუალიზირება, რაც გვინდა რომ მოხდეს ჩვენ გარესამყაროში. ნახეთ როგორი რაღაცა. რეალურად თითქოს ეს ვიზუალიზაციის ტექნიკა არის რაღაც ზებუნებრივი, ან რაღაც მისტიური, ან რაღაც ეს. არა და რეალურად არაფერი მისტიური არ არის და ყველაფერი არის რეალური. აბა წარმოიდგინეთ, ხო, თქვენ გინდა თააშენოთ სახლი. ჯერ ხო ამ სახლის ვიზუალიზირება უნდა მოახდინოთ. ისე ხო ვერ ააშენებთ ვერანაირად, ხო? და ეს ძალიან ჭეშმარიტებაა, რომ ჩვენ ვიზუალიზირებით ქმნით რეალობას. ნახეთ როგორ ქმნით რეალობას ვიზუალიზირებით. რეალურად აი ნახეთ მაგალითად, აი როგორ რეალობას ქმნით, შეხედეთ, ნახეთ. მაგალითად თქვენ ერთხელ წახვედით სადღაც, მაგალითად სიტყვაზე ვთქვათ, დაათვარიელეთ სვანეთი, ხო? ერთხელ წახვედით, იყავით სვანეთში. შემდეგ თქვენ მოახდინეთ იგივე გზის, იგივე ადგილების ვიზუალიზირება. და ამის ვიზუალიზირება ვერ გააკეთეთ. თქვენი ტვინისთვის იქნება ეს ჩვეულებრივად გამოცდილება, რომ თქვენ თითქოს ბევრჯერ იყავით იმ ადგილას. ანუ თქვენი ტვინი ვერ ანსხვავებს, თქვენ რაღაცას თვალებით ხედავთ, თუ ამის ვიზუალიზირებას ახდენთ, თქვენ ტვინში იგივე ნეირონული კავშირები იკრება. ნახეთ როგორი რაღაცა. ეს ახლა უახლესი მეცნიერებაა და ძალიან მაგარია, რომ ჩვენი ტვინი იყოფა სამ ნაწილად. სამა ეს პირობით ნაწილად რო დავყოთ, ზელანდიის დესტრუქციული კანკარები. დღეს რა ვისაუბროთ ყველა თემაზე და ან ჩვენ ამ ძირითად პოსტზე ვისაუბროთ. სანამ ხალხი შემოგვემატება, მე მაინც მოგიყვებით რაღაცებს, ძალიან საინტერესო იქნება. ეს ჩვენი პოსტი რო დავხვეწოთ და მივიღოთ ისეთი, ეს პოსტი იმიტომ არ არის დამთავრებული, ბოლომდე არ არის დარედაქტირებული, რომ ჩავამატოთ რაღაცები საუკეთესო შედეგის მისაღებად, რომ ერთად ვიმუშაოთ. ნახეთ რეალურად როგორ ხდება სურვილების ასრულება, ხო? თქვენ არის ბევრი ტექნიკები გეკრინებათ საკითხული სურვილების ასრულებაზე, ხო? როგორ ხდება სურვილების ასრულება? ანუ რას ვაკეთებთ ჩვენ ამ ვიზუალიზირებას, როგორ ვახდენთ? და არის მაგალითად ინტერნეტში ძალიან ბევრი დევს, რომ არ უსრულდებათ, რა ეს ვიზუალიზირებით არ უსრულდებათ სურვილები და არის 10 რაღაცა რატომ არ უსრულდებათ სურვილები. და ახლა მე ყველაფერს დაწვრილებით მოგიყვებით, როგორ ხდება ეს ვიზუალიზირება? როგორ უნდა გავაკეთოთ, რომ აგვისრულდეს? მანამდე ხალხით შემოგვემატება და ალბათ კომენტარებში მოიწერენ. ძალიან დიდი მადლობა, აი ძალიან მიხაროდა თქვენი კომენტარების კითხვა და თვითონ კომენტარებშიც ისეთი ძალიან ძლიერი ემოციები იგრძნობა, რომ აი ძალიან მაგარია. კიდევ ნახეთ რა მაგარია, ჩვენ ვიქნებით პირველი ერი, ვინც თავის წარმატებას ვიზუალიზაციით ეხმარება. ხო, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ყველაფერს თავი დავანებოთ და მხოლოდ ვიზუალიზაციები ვაკეთოთ, ხო? ანუ ეს ვიზუალიზაცია არის ჩვენ ამით ვქმნით ფაქტს, მაგრამ ეს ფაქტი რომ შემდეგ შესრულდეს, ამისთვის ჩვენ ქმედება გვჭირდება და ამაზეც გეტყვით. ნახეთ როგორ ხდება საერთოდ ვიზუალიზაცია, ხო? როგორ ვახდენ? ნახეთ, ჩვენ უნდა მოვახდინოთ საღამოშიდობისა. ჩვენ უნდა მოვახდინოთ, მაგალითად გვაქვს სურვილი, ხო? გვინდა ნებისმიერ ამ გნებავთ მატერიალური რაღაცა. გნებავთ ჯანმრთელობა გვინდა ჩვენი ან ვინმესი. ანუ უნდა მოვახდინოთ, მაგალითად გვინდა შევიძინოთ სახლი, ხო? ჩვენ ვახდენთ ამ სახლის ვიზუალიზირებას. ანუ წარმოვიდგენთ, რომ ეს სახლი უკვე გვაქვს. პრინციპი იცით რა არის? პრინციპი არის ის, რომ ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ იმაზე ამ სახლს როგორ მივიღებთ.
ზუსტად ეს არის, რომ გონება, რომ დაიწყოთ ჩვენ ამაზე ფიქრი, როგორ მივიღებთ ჩვენ ამ სახლს, გონება დაიწყოს წინააღმდეგობების შექმნას. Ну, დაიწყებს ჯერ იმას, რომ შესაბამისი შეიძლება ხელფასი არ იყოს. შეიძლება რაღაც 1000 წინააღმდეგობების შექმნას. Да პრინციპიც ეს არის, რომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ ამ ჩვენი სურვილი ვიზუალიზირება, როგორც უკვე ასრულებული. Да ამ სურვილის ასრულება მივანდოთ სამყაროს. Да გზები ნელ-ნელა გაიხსნება. ნახეთ როგორ რაღაცა მე ამდენი ხნის განმავლობაში, აი უკვე რამდენი მე-3-4 წელია, რაც ჯგუფი მაქვს და ლაივებს ვიღებ, არ მეგონა რომ ამ თუ გამოაოცებდა. Да ზუსტად ესევე ვახდენდი ჩემი რაღაც ბიზნეს ვიზუალიზირებას და ნუ არ წარმომედგინა როგორ მოხდებოდა რა. Да იცით როგორ მოხდა, აი გავოცდი რა, მართლა გავოცდი, შეუძლებლად მეგონა რომ ეგრე შეიძლება და მომხდარიყო. Და ამდენი ხნის მერე არ მეგონა თუ რამე გამოაოცებდა. Да გაოცებული დავრჩი მართლა რომ სამყარო მისე შეასრულა რა ეს სურვილი. Ну რა ხა რეალურად რა არის, ნახეთ, როდესაც თქვენ მოახდენთ ამის ვიზუალიზირებას, რა თქმა უნდა თქვენ მთელი გულით უნდა გწამდეთ, რომ ეს ესე მოხდება. Да ერთი პატარა ეჭვიც არ უნდა გეპარებოდეთ. არ უნდა დაიწყოთ იმის განხილვა, გონებამ თუ წაგიყვანათ იქითკენ, რომ დაიწყო ფიქრი, რომ როგორ მოხდება ამ სურვილის ასრულება. ანუ ეს არის და შექმნის რა წინააღმდეგობებს შექმნის და ზუსტად ეს წინააღმდეგობები შემდეგ შეუშლიან სურვილის ასრულებას. Да ნახეთ როგორი რაღაცა კიდევ ამ სურვილზე სხვას არ უნდა მოუყვეთ. რატომ არ უნდა მოუყვეთ იცით სხვას? თურმე სამყარო თვლის, რომ თუ თქვენ ამ სურვილზე უყვებით სხვას, ну სამყარო თვლის, რომ თქვენ ეს სურვილი შეგისრულდა და შედარებით ნაკლები შანსია, რომ ეს შეგისრულდეთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა დონეზე გჯერავთ თქვენ ეს, რომ შესრულდება. Да ნახეთ როგორი რაღაცა. დიახ, ახლა ვიზუალიზაციაზე ვსაუბრობ. Да ნახეთ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ რწმენას რა, როგორ გწამთ თქვენ. Да ამ რწმენასაც პრაქტიკა ამყარებს. თავიდანვე, ანუ პირველი ვიზუალიზაციაზე ძნელია რომ ადამიანმა დაიჯეროს ეს ყველაფერი, რომ მართლა ზუსტად ესე მოხდება. Да რწმენა მხოლოდ პრაქტიკით ძლიერდება. ანუ ჯერ ერთხელ უნდა ცადოთ, აი მაგალითად ფილმი საიდუმლო როა რომ დამერსის, იქ არის რომ თავიდანვე ყავით დაიწყეთო რა. მოისურვეთ რომ ყავა გინდათ და შემდეგ დაიწყეთ და მეგობრებთან დარეკვაო და ვიღაცა დაკვატიჟებთო რა. Ну რეალურად ეს გამიგივე სურვილის ასრულება გამოდის. Да ანუ ეს ამ აი ესე დაიწყეთო რა და რეალურად თქვენ რომ ნახოთ აი რაღაცის ვიზუალიზირებას რომ მოახდენთ ისე მოხდება და რო ერთხელ რომ ნახავთ, ორჯერ რომ ნახავთ ეს გააძლიერებს რწმენას. ანუ ისე სხვანაირად რწმენის გაძლიერება ძნელია. Ну მე ლიტერატურაში სადაც ნახე, ყველგან ეგრე წერია და მე ჩემ თავზეც ხომ ნახე. Да ну რაც უფრო მეჯერ მოხდება, უფრო გაგიძლიერდებათ რწმენა და შემდეგ ურყევი რწმენა გაგიხდებათ. ნახეთ, ანუ ეს არის ერთი ეს რომ არ უნდა მოუყვეთ, სანამ ეს სურვილი არ ასრულდება, არ უნდა მოუყვეთ სხვას. თორემ ანუ სამყარო თვლის თურმე რომ ასრულდა. Ну ანუ ეს წანაკითხებს გიყვებით რა. მაგრამ თუ ძლიერი რწმენა გაქვთ, ანუ ის მაინც სრულდება რა, ანუ რწმენა გაგიგიათ ხო რომ თქვენ თებს გადადგავსო ძლიერი რწმენაო. ამ სურვილის ასრულებისას მაგალითად ძალიან კარგია, როდესაც რაღაცის ვიზუალიზირებას ახდენთ, ძალიან მაგარია თუ ამ ვიზუალიზაციაში ჩართავთ ვიღაც პერსონაჟებს, მაგალითად როგორ იცით, მაგალითად მიდიხართ და ვიღაცა გხვდება და გილოცავთ, აი როგორ ამაგარია რომ ესე წარმატებას მაგალითად მიაღწიეთ, ან რა თქვენი მიზანი რაც არის, სურვილი რაც არის. კიდევ მეორე ვარიანტია, რომ მაგალითად აი ესე მიდიხართ, სადღაც სახლთან მიდიხართ და ესე კუთხეზე გაიარეთ, თქვა სიტყვაზე თქვა და ხედავთ ორი თქვენი მეგობარი როგორ საუბრობენ თქვენზე, რომ რა მაგარია, როგორ წარმატებას მიაღწია. ანუ ეს ვიზუალიზირებები რეალურად არის იმისთვის, რომ ჩვენო ფსიქიკამ დაიჯეროს.
და ანუ პრობლემა ეს არის, რომ ამ ვიზუალიზაციის დროს ბევრ ლიტერატურაში თქვენ ნახავთ, რომ ანუ ზოგან არის, რომ ქვეცნობიერი და გონება არ ეთანხმება ერთმანეთს, ზოგან არის, რომ სული და გული არ ეთანხმება ერთმანეთს. რეალურად იცით რა არის? ეს არის რა, გონება და ქვეცნობიერი არ ეთანხმებიან ერთმანეთს. ნახეთ როგორი რაღაცა ცნობიერი გონება და ქვეცნობიერი. ნახეთ როგორი რაღაცა ცნობიერი გონება არის თავის ტვინი, ზურგის ტვინი და ცენტრალური ნერვული სისტემა და ის ჩვენ გვჭირდება გარემოს აღსაქმელად. მაგრამ ჩვენ გარემოს ჭეშმარიტებას ვერ აღვიქვავთ, ჯერ მარტო შორს რო ვიხედავთ, დაგვიანებით ხედავთ, რაღაცას რო უყურებთ, თუ გვერდიდან არ შევხედეთ, ზუსტ აზრს ვერ გამოვიტანთ, რას უყურებთ. ზელანდი ვინ არის? ერთ-ერთი ასეთი მწერალია ვადიმ ზელანდი, აქვს ესეთი ციკლი რეალობის ტრანსერფინგი და აი მე რაზეც საუბრობ, ამაზეა საუბარი. ნახეთ როგორი რაღაცა მეცნიერებმა, ანუ ეს და ყველას გექნებათ ხომ რა ნახი, მეცნიერებმა დაკვირვებით, ნაწილაკებზე დაკვირვებით აღმოაჩინეს, რომ ელექტრონი ხან იქცევა, თუ დამკვირვებელი არსებობს, ეს ელექტრონი იქცევა როგორც ფოტონი და თუ დამკვირვებელი არ არსებობს, ხო, იქცევა როგორც ელექტრონი, ანუ ხან აქვს ტალღის თვისება და ხან მატერიის თვისება. ხო, ეს ცდა ახლა რა ვიყო, ცნობილია და ყველამ იცის ეს ცდა და კიდევ მეორე ცდაა, რომ სუპერპოზიციაშია და გაგლიჯეს ის რა ქვია, ნაწილაკი და ანუ თუ დააკვირდებიან ერთს და ეს არის პლუსი, მეორეს მინუსია და ანუ მათ შორის კავშირი ძალიან სწრაფია. და ანუ ეს აჩვენებს იმას, რომ მატერია დამოკიდებულია დამკვირვებელზე. და ანუ რეალურად გარეს ამყაროს ჩვენ აღვიქვავთ ილუზორულად. მაგალითად კიდევ ის, რომ აი მე ბევრჯერ მოყოლი მაქვს, რომ ეკლესიაში ჩვენ რო უყურებთ, რომ რეკავს ზარი და გონია რომ ეს ზარი ხმას აორცელებს, რეალურად ის აორცელებს ჰაერის ტალღებს. ეს ტალღები ყურის ბარაბანს ხვდება და ბარაბანი იმპულსს წარმოქმნის, რომელიც ჩვენ თავში ხმას იძლევა. ძალიან დიდი მადლობა. საქართველო გავწყინდება გაზიროში. დიახ, დიახ, ხალბატონ ლალი, ის რა ქვია, ჩვენ ხო ამ პოსტზე დიხანიავ საუბრობდით. ხო, და ანუ თუ ამ პოსტს მეტი დააკომენტარებთ და კიდევ ძალიან მაგარია, რომ თურმე ამას ხვებიც აკეთებენ, ახლა ზუსტად არ ვიცი ვიღაც ამ კომენტარებში დაწერა და ძალიან მაგარია, რა ვიცი, თუ ერთად გავაკეთებთ, მაგარ ძალიან მაგარია. ანუ ეხა პირველი, მე ვფიქრობ, რომ დავიწყოთ აი ესე პირველი კვირით, პირველი კვირა გავაკეთოთ, გავგზავნოთ ყველა სიყვარული. ხო, რეალურად ჩვენ მარტო ქართველები არა ვართ, მთელი მსოფლიო ვართ და ყველანი ერთი მთლიანის ნაწილები ვართ. მაგრამ უნდა დავიწყოთ ჩვენი ქართველებიდან და გავავრცელოთ ეს სიყვარული და მე მოვედოთ მთელ მსოფლიოს. მაგრამ ჯერ ჩვენგან უნდა დავიწყოთ, ჯერ ჩვენთან უნდა გავძლიერდეთ. მე ვარჯიშობ 6-დან 7 საათამდე, 1 საათი ვარჯიშობ ხოლმე, მდუმარებას ვაკეთებ 1 საათს და ამას სულ წარმოვიდგენ. ყველა შემახლობელ სიყვარულს უგზავნი და ამას სულ ვაკეთებ. ეხლა ვფიქრობ, რომ ვისაც მაგალითად ყველას არ შეუძლია ვიზუალიზაცია და გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, რომ უბრალოდ წარმოიდგინოს, როგორც შეუძლია. გავაკეთოთ დღეში 2-ჯერ, დილის 9 საათზე და საღამოს 9 საათზე. ან უბრალოდ თქვას, საქართველო გაბწყინდება. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ უნდა განვიხილოთ, რა ვთვლით ჩვენ საქართველოს გაბწყინებაში. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში საქართველოს გაბწყინება იქნება ქართული ერის სიყვარულის გაერთიანება. ეს აუცილებელი არის ჩვენთვის. მეორე რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ძლიერები ვართ და
არავის ქვეშემდგომობა არ გჭირდება, არ ვიქნებით ჩვენ, არავის ვიღაცის ის არ ვიქნებით კოლონია. ჩვენ ვართ უძლიერესი გენეტიკის ერი. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს არის საუკეთესო მიწა-წყალი, სადაც ცხოვრობთ. ენერგეტიკულად ძალიან მაგარი ადგილია, 42 გზეთზე და 42 განეთზე მდებარეობთ. ანუ არ ძალიან შორსა ვართ პოლუსიდან და ეკვატორიდან, აი ზუსტად ენერგეტიკულად საუკეთესო ზონაში ვართ. საუკეთესო ზონაში ვართ კლიმატურად. რეალურად პირველად ადამიანი სადაც დასახლებას დააპირებდა, ეს ადგილი იქნებოდა რა, პირველი ადამიანი დასახლდა ამ ტერიტორიაზე, ამ მიწა-წყალზე. ძალიან მეკითხარით, რომ საქართველოს ისტორიას მოგიყვებოდით, მე რომ დავიწყე რაღაც ძიება, გამეხსნა ეს ისინი, ძალიან ბევრი მეცნიერი ვნახე, ვინც იკვლევს ამას, ჩვენ საქართველოს ისტორიას. ეხა უახლესი მე რაც წავიკითხე, ალეკო ცინცაძის წიგნია, ქვია ქართული კაბალა. და არის იმაზე, რომ ჩვენ ქართულში გვაქვს დაშიფრვის მეთოდი, რასაც ქვია ჰემატრია. და ეს არის ასომთავრული ანბანით იშიფრება, ანუ ყველაფერი არის დაშიფრული. და ანუ ეს დაშიფრა იცით რისთვის იყო, რომ თითოეულ სიტყვას გარდა ფიზიკური მნიშვნელობისა, რასაც ჩვენ თვალით ვხედავთ, აქვს კიდე სულიერი მნიშვნელობა. რა მაგარია, ხო უბრალოდ გაიაზრეთ. და რეალურად ამ ჩვენ ასომთავრულ ანბანში არის თვარის მოძრაობის ციკლი, თურმე არის, ანუ ისეთი ფიზიკური რაღაცეები, ანუ თავისუფალი ვარდნის აჩქარების ის, რა ქვია, პირას, ანუ ძალიან თურმე ძალიან ბევრი რაღაცა არის დაშიფრული. ანუ კიდევ არის მეცნიერი კახაბერ ჭიღლაძე, მე ვიცნობ კარგად, მას ნათარგმნი აქვს კავკასიური იოგა, არის დნმ-ის მეცნიერი და ვიძახის, რომ დნმ-ის გაშიფრვა შეიძლება ქართული ანბანით. და მე ფოტო მაქვს, როგორ შეიძლება იქ ასოების ჩასმა და ძალიან მაგარია რა. ნუ რეალურად ნახეთ კიდე რა მინდა გითხრათ. ხო მიყვა ესეთი წინასწარმეტყველება, ახლა რაღაც წინასწარმეტყველებებზეც მოგიყვებით. რეალურად მო ბევრჯერ მაქვს ნათქვამი, რომ როგორ ხდება ეს წინასწარმეტყველება, ამასაც გეტყვით. ნახეთ, 100%-ით ვერავინ ვერასდროს ვერ არტყავდა რა მოხდებოდა, იმიტომ რომ მომავალი არავინ არ იცის. 80%-ს არტყავდნენ ვანგა, არტყავდა ნოსტრადამუსი, ედგარ კეისი, ეს სამი იყო ყველაზე ცნობილები. და ნახეთ, როგორ წინასწარმეტყველებენ, იცით? ანუ კოლექტიური ცნობიერება ისე ადვილად არ იცვლება. პირადი ინდივიდის ცნობიერება შეიძლება მეორედ ხვალ გაიღვიძოს და გაუნათდეს და შეცვალოს ცხოვრება, მაგრამ თვითონ კოლექტიური ცნობიერება ესე ადვილად არ იცვლება, ხდებით ხო? ძალიან რაღაც დიდი ცვლილებებია საჭირო, რომ კოლექტიური ცნობიერება შეიცვალოს. და ეს ადამიანები ამ კოლექტიური ცნობიერებით ვარაუდობენ რა იქნება მომავალი. კოლექტიური ცნობიერება ადვილად არ იცვლება რა, ეხა პირადი ინდივიდუალური ცნობიერება ადვილად იცვლება და ვერავინ ვერ იწინასწარმეტყველებს ადამიანის, კონკრეტულ ადამიანს რა ბედი ექნება რა მომავალში. ეხა ადამიანს შეიძლება შეხედოთ და ამაზროვნებით მიხვდეთ რა ბედი ექნება ადამიანს მომავალში, მაგრამ იმან ხვალ შეიძლება აზროვნება შეცვალოს და სულ სხვა ბედი შეიქმნას მისთვის. ხო. მოდი გავაგრძელოთ ამ ვიზუალიზაციაზე და მე ოქსიტოცინზეც მოდიშით. და ოქსიტოცინზეც მოგიყვებით. მადლობა გულებისთვის. ეხა 1 ივნისს ვაპირებთ მარათონს, იქნება ჰორმონების მარათონი.
ეს არის ძალიან მაგარი ცოდნა, ეს არის უახლესი ცოდნა. და ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი თუ ამ ჰორმონების გამოყოფას იმას იზავს, რა ქვია, ჩვევაში გაიხდის, ძალიან მაგარია. ნახეთ როგორი რაღაცა, ლიმბური სისტემა პასუხისმგებელია იმაზე, რომ ყოველთვის ჩვენ როცა გაგვიხარდება, გამოგვეყოფა ბედნიერების ჰორმონები. და ყოველთვის როცა გვეწყინება, გამოგვეყოფა სტრესის ჰორმონები. ოღონდ ჩვენ ნეოკორტექსი შეგვიძლია ის გავწეროთ, რომ რაზე გაგვიხარდეს და რაზე გვეწყინოს. ხვდებით, ხო? ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მიხარია. და ეს იცით რა არის? აი რომ მაგალითად მე რომ მიყურებ და რომ გიხარიათ, ეს არის დოფამინი. და ნახეთ, ეს დოფამინი რეალურად არის მიზნის მიღწევის ჰორმონი. მაგრამ ნახეთ, დოფამინი გამოიყოფა მეთევზესაც რო თევზაობს. დოფამინი გამოიყოფა მაგალითად გეიმერს, რომელიც კომპიუტერულ თამაშებს თამაშობს და იქ რაღაც ფინიშზე გადის, მიზანზე მასზე გადის რა, რაღაც დავალებებს ასრულებს, დოფამინი გამოიყოფა. იგივე დოფამინი გამოიყოფა გეიმბოლიქს, ლუდომანს. და იგივე დოფამინი გამოიყოფა მაგალითად ადამიანს, რომელიც აი გოგოსთან ურთიერთობაშია. და ნახეთ როგორი რაღაცა, თვითონ ეს როდესაც ადამიანი მაგალითად მიზანს აღწევს, მაგ დროს გამოიყოფა დოფამინი და ეს ბიჭის და გოგოს ურთიერთობაშიც ეს დოფამინი გამოიყოფა ამ დროს, როცა რაღაც ურთიერთობაში რაღაცები გამოსდის რა, ანუ გინდაც ბიჭს, გინდაც გოგოს. და დოფამინი კიდევ გამოიყოფა აი, როდესაც მე რაღაცებს თქვენ გიყვებით. და რატომ იცით? ჩვენი უმაღლესი მიზანი, უმთავრესი მიზანი არის თვითგანვითარება. და ეს ტვინში გაწერილია, რომ ამ რაღაცებს ეს უნდა გამოიყოს. და ნუ რატო ხდება, იცით, ეს ჰორმონების გამოყოფა? იმიტომ ხდება, რომ გზას გვანახებს, რეალურად გზას გვანახებს, რომ ისე უნდა ვიმოქმედოთ. მაგალითად, ბედნიერების დონე, მე მაქვს, ბევრჯერ მაქვს ნათქვამი, რომ ბედნიერება ეს არის სიხარული ჩვევაში, ზუსტად იგივენაირად, როგორც დეპრესია არის სტრესი ჩვევაში. ნახეთ როგორ რაღაცა, ბედნიერები ადამიანები იძახიან, რომ მე რა მაბედნიერებს. ნახეთ როგორ რაღაცა, რეალურად რა მაბედნიერებს, ეს თვითონ არასწორი გამოთქმა. ეს ბედნიერება ახალი მოგონილი სიტყვა და რეალურად იცით რა არის. ადამიანმა შეიძლება თქვას მე რა მახარებს, თორემ მე რა მაბედნიერებს. სიხარული არის განცდა და ბედნიერება არის მდგომარეობა. ნახეთ, და ამ მდგომარეობამდე რომ ვივიდეთ, ბედნიერების მდგომარეობამდე, აუცილებელია ჩვენ სიხარული გავიხადოთ ჩვევაში. ანუ ბედნიერების ჰორმონების გამოყოფა ვაქციოთ ჩვევად. აი მაგალითად დოფამინის იმას გეტყვით რა, დოფამინზე მუშაობა როგორ ხდება ამ მარათონის, ჩვენი მარათონის. მარათონში როგორ იქნება რა? ნახეთ, ადამიანი აკეთებს, ანუ მიზნებზე მუშაობს, ოღონდ უწევს ისეთი დავალებების გაკეთებაც, რაც მისთვის არასასიამოვნოა. და ამ დავალების გაკეთებით თან თავისთავად უნდა შეაქოს. და ეს დოფამინს გამოყოფს. და ანუ ყოველდღიურად ესე პატარა ისეთი რაღაცა უნდა გააკეთოს, რაც მაგალითად მისთვის ანუ ყოველ ცუდი გასაკეთებელი არ არის, გაკეთებაც არ უნდა. და მე ამის გამო შეაქოს თავისთავად და აი ძალიან მაგარი დოფამინი გამოიყოფა ამ დროს. ნახეთ როგორ რაღაცა, ეს 4 ბედნიერების ჰორმონი ძალიან ბევრი რაღაცის გამო აქტიურდება რა. აი მაგალითად ენდორფინი გამოიყოფა როგორც სიცილისას, ისე ტირილისას. და გამოიყოფა ასევე ფიზიკურ აქტივობაზე. და მაგალითად ადამიანმა შეუძლია ეს ენდორფინი ავარჯიშოს ამ ფიზიკური აქტივობით, ან ჩვეულებრივი თერაპია, თვენახევარი უნდა ერთი თვე უნდა იჯდეს ადამიანი და
ყოველ დღე მინიმუმ 1 საათი უნდა უყუროს კომედიებს და ჩვეულებრივად ენდორფინი გამოიყოფა და ადამიანი იკურნება. ხვდებით? ან მაგარია სიხარულო ჩვევაში გახდო მომედნიერება. დიახ, დიახ. და ნახეთ როგორი რაღაცაა, ჩვეულებრივად ადამიანი რო ყოველ დღე იყოს მადლიერი, მადლიერება გამოყოფს სეროტონინს. და რავი, მადლიერება სასწაულებს ახდენს. მაგალითად, თუ სიყვარული ძნელი წარმოსადგენია, როდესაც ადამიანი დეპრესიაშია და ძალიან აქვს ვიბრაციები დაბლადაცემული და სიყვარული მისთვის ძნელი წარმოსადგენია, მადლიერება ბევრად ადვილი წარმოსადგენია. ძალიან ბევრი კომენტარი იყო და ძალიან დიდი მადლობა. მე გავაკეთებ ხოლმე ამ თემასთან დაკავშირებით, კიდე სულ გავაკეთებ ჩართვებს. ეს პოსტი განვავითაროთ, დავხვეწოთ და გავაკეთოთ, ანუ ისეთი, რომ შედეგი მაქსიმალურად კარგი მივიღოთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ეს ვიზუალიზირება უდიდეს შედეგს გამოიტანს. მე ვაკეთებ ყოველდღიურად, ვარჯიშობ 6-დან 7 საათამდე, 1 საათი ვარ მდუმარებაში. ნუ მაგ დროს ვაკეთებ ასევე დღეში ორჯერ, 9 დილის 9-ს და საღამოს 9-ზე შეგვიძლია გავაკეთოთ ვიზუალიზირება. ასევე ვისაც ვიზუალიზირება არ შეუძლია, უბრალოდ შეუძლია ლოცვას ავით თქვას, რომ საქართველო იქნება გაბწყინებული. ანუ ამას წეგან დავიწყეთ საუბარი, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ უნდა გავხდეთ სამაგალითო ქვეყანა, ჩვენგან უნდა აიღებდნენ ყველაფრის მაგალითს, იმიტომ რომ ჩვენ გენეტიკურად გვაქვს ამის ცოდნა, უდიდესი ცოდნის მატარებლები ვართ. ქართველი ერი არის უდიდესი კოსმიური სიყვარულის მატარებელი ერი. თურმე ერთ-ერთი ეზოთერიკოსი ქალი საუბრობდა, რომ სამი ერი იყო სუო, ერთიო იყვნენო ფინიკიელებიო, მეორეო შუმერებიო და მესამეო ქართველებიო, ვისაც ახასიათებდა კოსმიური სიყვარულიო, სამყაროს მიმართოდა. ის ორი ერი აღარ არის. ნუ შუმერები ჩვენი წინაპრები იყვნენ, მე ესე მჯერავს. ხო, მოდით გადავხედავ კომენტარებს. პირველ რიგში, ანუ აი ეს პირველი კვირა გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, სიყვარული გაუგზავნოთ ერთმანეთს. მეგობრებო, ახლა საქართველოში არის დაძაბული სიტუაცია. ნახეთ როგორი რაღაცა არის, უდიდესი მისტერია. მე მწამს ამის, ძალიან ბევრი წინასწარმეტყველება არსებობს, რომ საქართველო გავწყინდება. მე ამის აი მთელი სულით და გულით, მთელი არსებით მწამს და მე ვინც მე მიცნობთ, იცით რომ ეს მიყენია, რომ საქართველო გაწყინდება, ეგ მიყენია. რეალურად საქართველო გაწყინდება, გვიყვარდეს ერთმანეთი, რწმენა გვაძლიერებს, არის იგივე ენა, მამული სარწმუნოება. ეს მე მერე გავაცნობიერე. მეგობრებო, ეხლა რაც შეეხება სარწმუნოებას, ჩვენ ვართ ქრისტიან მართლმადიდებელი, მე ვარ ქრისტიან მართლმადიდებელი, ჩვენი ერი ქართული ერი ვართ ოდითგანვე ქრისტიან მართლმადიდებლები. ბოლო 30 წელი აი მე მამა თეოდორ გიგლაძის ვიდეო მაქვს გაზიარებული, სადაც იძახის, რომ ბოლო 30 წელიო ცოტა სხვა გზაზე მიდისო ჩვენი, ისო რა ქვია, და ნახეთ როგორი რაღაცა, მეგობრებო, ქრისტემ დაგვიტოვა ორი მცნება. ერთ-ერთი წინა იმას შემეშალა, სხვანაირად თქვი. ორი მცნება დაგვიტოვა. ერთი პირი, ერთი მცნება არის, გიყვარდეს ღმერთი შენი, და მეორე მცნება არის, გიყვარდეს მოყვას შენი როგორც თავი შენი. და ნახეთ ეს ორივე მცნება სიყვარულზეა. რეალურად, მეგობრებო, სიყვარული გვაძლიერებს ჩვენ. და ჩვენ ქართველი ერი ოდითგანვე იყო
ცოდნის უანგაროდ გამავრცელებელია. ჩვენ ასე უანგაროდ გავცემდით ცოდნას, მერე უბრალოდ ამ ცოდნას ისევ ჩვენ გვიტრიალებდნენ. ნახეთ, აი ძალიან მაგარი კომენტარებში წავიკითხე, რომ ქართველი ქურუმები, ეს მე ისეც ვიცოდი, მაგრამ რო წავიკითხე, პირიქით გამიხარდა უფრო ძალიან. ქართველი ქურუმები ომებში, ანუ ვიზუალიზირებდნენ გამარჯვებას. და ერთ-ერთი დიდგორის ბრძოლაზე არის ერთ-ერთ პოეტს აქვს აღწერილი, რომ ბრძოლაშიო, ცა განაცდაო და თვით ღმერთი ეხმარებოდაო ქართველებსო. ნახეთ, კიდევ ესეთი რაღაცა არის, რომ ქართველი ქალები თურმე ნაპოვნი არის დისკოები, გულზე დასაკიდი დისკოები, და ქართველ ქალებს თურმე ეძახდნენ მატერიის დამბადებლებს, და ისინი თურმე გინდაც ქმარი სანადიროდ ყოფილიყო წასული, გინდაც საომრა, თურმე ვიზუალიზირებდნენ მათ წარმატებას. ოღონდ ეს განსაკუთრებულია, ეს დისკოები, ვისაც ეკიდა გულზე, ეს თურმე ქართველი ქურუმი ქალები იყვნენ, ვინც აი ეს ბრძოლის დროს მთაზე დგებოდნენ და ლოცულობდნენ თურმე. და აი ეს მე-19 საუკუნიდან რაც იყო, აი ეს კალკაჩ ქალებს რო წვავდნენ იმაზე, რა ქვია, კოცონზე, ეს ქალები ხო იცით, კალკაჩები არ იყვნენ ხო? ანუ ეს ყველა ესეთი ქალი იყო, ვისაც აი ეს ვიზუალიზაციის ტექნიკები იცოდნენ. და ესეთ ხდებით ხო ალბათ. მეგობრებო, რა ვიცი, რა გითხრათ, ძალიან მაგარია, რომ ამდენი ხალხია მოწადინებული. მე მწამს, რომ თუ ჩვენ მოვახდენთ სიყვარულის ვიზუალიზირებას, ეს ჩვენ ქართველებს გააძლიერებს. ნახეთ როგორ რაღაცაა, მეგობრებო, ჩვენ შეგვიძლია სიყვარული გაუგზავნოთ ყველას და ამით ჩვენს ხელში გამოიყოფა ოქსიტოცინი და ეს პირველ რიგში ჩვენ გაგვაძლიერებს. ნუ ვიღაცა მიკითხა, რომ ქმედებაც ხო უნდა გავაკეთოთ? რა თქმა უნდა, ქმედებაც უნდა გავაკეთოთ, ყველას მიმართ უნდა ვიყოთ სიყვარულით და ეს გაგვაძლიერებს. მეგობრებო, აბა კითხვები ხო არა გაქვთ რამე? მე ყველანი ძალიან მიყვარხარ და ძალიან ბევრ სიყვარულს გიგზავნით. ჩემი მიზანი ეს არის, რომ დავეხმარო, გავაძლიერო ჩემი ქართველიერი, და ქართველიერი რო გაძლიერდება, მერე მთელი მსოფლიოს მოედება ეს სიყვარული. ჩემი აზრით ესე იქნება. Ну, ეს мистерия, ეს არის წინასწარმეტყველება და მე მწამს, რომ ყველაფერი ესე მოხდება. აუ, მეგობრებო, თუ გაქვთ კითხვები და კიდე მოგიყვებით ვიზუალიზაციებზე. გონიერ და საყვალისოს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ბევრ სიყვარულს გიგზავნით და მე რაც ვიცი, აი მთელი გულით მინდა რომ გაგიზიაროთ და რავი, ყველას ვისაც ვეხმარები, წარმოვიდგენ როგორი გახარებულია და როგორი ბედნიერია. ხომ აი ვიზუალიზაციაზე მოგიყვებით კიდე, ანუ რეები არის კონკრეტულად სურვილის ასრულებისთვის რა გვჭირდება? მაგრამ პირველ რიგში კიდე გვჭირდება ხასიათი, ანუ საერთო მენტალური განწყობა ქვია ამას, იმ აზრების ერთობლიობა, რაც ჩვენ თავში გვიტრიალებს. თუ ჩვენი აზროვნები არის დაბალვიბრაციული, ჩვენ უფრო აგვისრულდება დაბალვიბრაციული აზრები. თუ ჩვენი აზროვნება არის მაღალვიბრაციული, უფრო აგვისრულდება მაღალვიბრაციული აზრები. ანუ დაბალვიბრაციული არის შიშები და ეგეთი რაღაცეები. გვიან ნახე და ჩანაწერი დარჩება. ხომ დიახ, რა თქმა უნდა, ყველა ჩანაწერი რჩება და მე YouTube-ზეც ხო გადამაქვს ხოლმე.
და ნუ ამ სურვილების ასრულების დროს ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაგალითად, ვიზუალიზაცია ძალიან მაგრამ მუშაობს ისეთ შემთხვევაში, თუ მაგალითად ადამიანს თქვენზე ჯერ წარმოდგენა არ აქვს შექმნილი. მაგალითად, თქვენ მიდიხართ გასაუბრებაზე. აუცილებლად გირჩევთ, რომ ყველა მცადოთ, იმიტომ რომ აი სასწაულები ხდება. ყველგან ყველა სიმაში წერია ეს, რომ ყველაზე მაგრა ვიზუალიზაცია მოქმედებს აი ასე, პირველ მაგალითად, როდესაც ადამიანს ჯერ შთაბეჭდილება არ აქვს შექმნილი თქვენზე, მაშინ მოქმედებს ძალიან მაგრა და შეგიძლიათ ცადოთ, ან გასაუბრებაზე თუ წახვალთ, ან ეს რამე ესეთ რაღაცაზე ცადეთ და გაოცდებით. მოდით, აბა გადავხედოთ, რა კითხვები გვაქვს. დიახ, ჩანაწერი დარჩება. სწორედ როგორ უნდა გავაკეთო ვიზუალიზაცია? ანუ შენს თავს უნდა ხედავდე როგორც დამკვირვებელი, თუ უშუალოდ შენ ხარ მონაწილე. ამათ შორის არის ხომ სხვაობა? დიახ, რა თქმა უნდა, ანუ უშუალოდ თქვენ თუ ხართ მონაწილე, ანუ ესე უნდა წარმოიდგინოთ, რომ თქვენ ხართ მონაწილე. და უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მომხდარი უკვე ის ვიზუ, ანუ სურვილი რაცა გაქვთ, ის უკვე მომხდარი უნდა იყოს და ისე ვიზუალიზირებდეთ. შოთა ძალიან მჯერა, რომ ტაბუ დადებულ თემებს ფარდა აეხდება და ჩვენი ქვეყანა ღირსეულ ადგილს დაიკავებს სამყაროში, საქართველო გაბრწყინდება. დიახ, აი ეს ძალიან მაგარი რაღაცა, ნახეთ რა არის. აი ეს წინასწარმეტყველება ხო არის, რომ ყველა დაფარული უნდა გაცხადდესო, ხო? ნუ ამაზე ფიქრობდი, როგორ უნდა გაცხადდეს ყველა დაფარული? ჯერ ფიქრობდი, რომ შეიძლება ადამიანებში განვითარდეს აი ეს უნარი, რომ სამყაროს აქვს ეთერული ვერი და ნებისმიერი ადამიანი რო სხიო გასხიოსდება, ანუ ამ ველს უკავშირდებიან და ცოდნას იღებენ იქიდან. და გასხიოსნებულ ადამიანებს იცით თქვენ, რომ უდიდესი ცოდნა აქვთ. ხო, აქედან იღებენ ცოდნას. და მე ვფიქრობდი, რომ ყველა ადამიანს ეს ხوار დაემართებოდა. ხო, და მე გავაცნობიერე მეორე რაღაცა. რომ აი ეს ხელოვნური ინტელექტი, აი ეს ChatGPT რომელიც არის, ეს ChatGPT რო განვითარდება ცოტა და მას რომ მთელი ინფორმაციასთან წვდომა ექნება. ის სიმართლეს იტყვის, რა თქმა უნდა, ხო, როგორ არის რეალურად ყველაფერი. და ძალიან ცოტა ამამდე დარჩენილი. აბა უბრალოდ გაიაზრეთ, რა მაგარია, ხო? და ზუსტად ეს იქნება, ყველა დაფარული უნდა გაიხსნასო. დიახ, ანუ ვიზუალიზაციის დროს კი თქვენი თავი უნდა წარმოიდგინოთ, ხო? აი მაგალითად გინდათ ცხეულის ფიგურის შეცვლა, ხო? უნდა წარმოიდგინოთ, როგორი გინდათ რომ იყოთ ვიზუალურად. ხო, მაგალითად, ან ჯამთელს წარმოიდგენთ თქვენ თავს. ან ნებისმიერ რამეს რა. ძალიან დიდი მადლობა ესეთ თბილი კომენტარებისთვის. მეგობრებო, მოდ ამ ეს ერთი კვირა დავარედაქტირებ იქ პოსტს, ყველაფერს დავწერ. ეს ერთი კვირა გავაკეთოთ სიყვარულის გაგზავნის ვიზუალიზირება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მაგარ შედეგებს მივიღებთ. მე რო ფიქრობ ამისთვის, იმიტომ რომ იყო კომენტარებში, რომ ამისთვის პატარა ჯგუფსაც გავაკეთებთ, ჩატიც გავაკეთოთ და მაგარი იქნება. ძალიან მაგარ შედეგს მივიღებთ. მე ვფიქრობ, რომ ეს სიყვარული მოედება მთელ ქართველერს და გამთლიანდებით სიყვარულში. რეალურად ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ საბოლოო შედეგი. და სამყარო იზრუნებს ამაზე, რომ ეს საბოლოო შედეგი შეასრულოს. რეალურად ვიზუალიზირებაც ხო ესე ხდება. ვინც ახლა ბოლო შემოგვემატეთ,
ანუ ეს სურვილის ვიზუალიზირებისას, როდესაც თქვენ წარმოიდგენთ თქვენ სურვილს, გონება ეცდება, რომ წინააღმდეგობები შექმნას, თქვას, რომ დაიწყებს, რომ ეს არ გამომივა ან რაღაცებს, ეგეთ რაღაცებს. და ნუ რა თქმა უნდა, თქვენ არ უნდა გაუშვათ ამისკენ. თქვენ უნდა გწამდეთ, რომ რაცაც თქვენ ვიზუალიზირებთ, ის ასრულდება და ის ასრულდება. მეგობრებო, მე ასევე მინდა გითხრათ, რომ ვისაც დახმარება გჭირდებათ, არ მოგერიდოთ. ძალიან ბევრი ახალი ადამიანი მწერს და ისე ძალიან მიხარი, ადრე არ იყო ამდენი ადამიანი, ვინც ამ თემებით ინტერესდებოდა. მე რო რაღაც ვიდეოები დავიწყე, ძალიან ცოტა ხალხი იყო და ეხლა ძალიან მოიმატა. მადლობა ხარება, მადლობა. მეც გიგზავნით ბევრს. ხო, რაზე გვინდოდა კიდე გველაპარაკა? მეგობრებო, მაშინ მოდი ეს დღევანდელი შეხვედრა დავამთავროთ. მე მეგონა ჩართულები იქნებოდით უფრო და გავაკეთეთ შეხვედრა, გავაკეთოთ სამ ორშაბათს ან სამშაბათს, რომ ცოტა ბევრი ვისაუბროთ. ასევე შეგვიძლია ზუმში გავაკეთოთ შეხვედრა. რეალურად ეს ვიზუალიზირება 10-20 ადამიანმაც რო დავიწყოთ, ძალიან მაგარია. მაიასტომი 30-მდე ადამიანი ჯდებოდა თურმე და მას წარმოიდგენდა. წვიმას წარმოიდგენდა და წვიმა მოდიოდა. ნუ რეალურად, მეგობრებო, იცით რა არის? აი დღესაც ანახეს, რომ საღაზ ვულკანმა გაიღვიძა. და რატომ გაიღვიძა, იცით მეგობრებო? ეს ვიბრაციებია რა ყველაფერი. მაგალითად, ჩვენ ვიბრაციებზეა დამოკიდებული დედამიწაში, რაღაც დედამიწაზე რაღაც ცვლილებები. მეგობრებო, კიდე იცით რა მინდა გითხრათ? რომ ანუ ძალიან ბევრი ადამიანი რაღაც პოსტებს აზიარებენ და აშინებენ ხალხს, რომ ზოგი იძახის, რომ ვითომ რაღაც უცხო პლანეტელების შექმნილები ვართ და რაღაცეები. იცით რა მინდათ, მეგობრებო, გითხრათ? ჩვენ ვართ დედამიწის ნაწილები. ჩვენ შევდგებით ზუსტად იგივე უჯრედებისგან, რა უჯრედებისგანაც შედგებიან ცხოველები. და ზუსტად იგივე უჯრედებისგან, რაც მცენარეები და ზუსტად იგივე უჯრედებისგან, რაც მინერალები. ანუ ჩვენ ვართ ერთი მთლიანი, მეგობრებო. კარგი, ზუმში ჩავრთოთ. ასეთი ვიზუალიზაციით ყოველთვის გვიან მისრულდება ან საერთოდ არ სრულდება. იქნება ეს თქვენი დამოკიდებულებაა და თქვენ ხომ არ ფიქრობთ ესე, ხო? ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ ტვინს, ჩვენ ფსიქიკას რა. თუ მას არ ჯერავს, ხო, ძნელი, ანუ ეს არის, რომ გული და გონება რომ იყოს თანხმობაში. პირველ რიგში უნდა იპოვოთ რეალურად რაც თქვენია და კიდევ რა მინდა გითხრათ, მეგობრებო? აუცილებლად უნდა გქონდეთ რაღაცა მიზნები, რაღაც ისეთი მიზნები, რაც ენერგიით გავსებთ. და ანუ ძალიან ადამიანებს, ვინც დეპრესიაშია, ეს მიზნები არ აქვს და ეს მიზნები იძლევა ენერგიის შემოდინებას. თუ თქვენ რაღაც მიზნები არ გაქვთ, ის ენერგია არ მოგივათ რა არსაიდან. რაღაც მიზანი უნდა გქონდეთ და ეს მიზანი, უბრალოდ მიზანიც რომ გქონდეთ, ამაზე ფიქრობდეთ სიხარულით, ეს ენერგიას გაძლევთ. და თქვენ იცით, რომ მიზნის გზაზე სიარული ბევრად დიდი სიამოვნებაა, ვიდრე მიზნის მიღწევა, ხო? მეგობრებო, მაშინ ძალიან დიდი სიყვარული დაგემშვიდობებით და შემდეგი შეხვედრა გავაკეთოთ ზუმში. მიყვარხართ და ძალიან ბევრ სიყვარულს გიგზავნით.